ჩვენ სახლებში სიმყუდროვის შესაქმნელად ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი რბილი ავეჯია, რომელსაც უამრავი ავეჯი სახლის სხვადასხვა ფორმის, ზომის, ფერის, ფასის მიხედვით გვთავაზობს. რა თქმა უნდა, მრავალფეროვნება კარგია, მაგრამ გვიძნელდება არჩევანის გაკეთება. სწორედ ამიტომ ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ მწარმოებელ კომპანია ემბოუსს ვესტუმრე, სადაც გაგვიწევენ კომპეტენტურ კონსულტაციას თუ რა უნდა გავითვალისწინოთ რბილი ავეჯის შეძენის შემთხვევაში. ნინო, პირველ რიგში რა უნდა გავითვალისწინოთ რბილი ავეჯის შეძენისას? პირველ რიგში აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ კარკასს. კარკასი შეიძლება იყოს რამოდენიმენაირი ხის, მეტალის და ასევე კომბინირებული. ჩვენთან წარმოებაში ძირითადად გამოიყენება ორი სახის კარკასი, ეს არის მთლიანად მეტალის და კომბინირებული. კომბინირებული შემთხვევაში ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ აუცილებლად იმ ადგილებს, სადაც მეტი დატვირთვა მოდის, რადგან იქ აუცილებლად გამოყენებული უნდა იყოს მასიური ხის ან მეტალის დეტალები. ეს რა თქმა უნდა განაპირობებს რბილი ავეჯის სიმყარეს და განსაზღვრულია ხანგრძლივი გამოყენებისთვის. რომელია ყველაზე გავრცელებული და მოხერხებული მექანიზმი? ყველაზე მეტად გამოიყენება მექანიზმი დელფინი, ეგრეთ წოდებული გამოსაწევი მექანიზმი, წიგნისებრი მექანიზმი და ევროწიგნი. აქედან ყველაზე პოპულარულია წიგნისებრი მექანიზმი, რომელიც ძალიან მარტივად იშლება და ასევე ფასითაც ხელმისაწვდომია. მაგრამ ჩვენ თუ გვჭირდება დივანი ყოველდღიურად საწოლი ადგილისთვის, ყურადღება უნდა მივაქციოთ გამოსაწევ მექანიზმს, ეგრეთ წოდებულ დელფინს, რომელიც ძალიან მარტივად იშლება და დამატებით არცაც არ საჭიროებს. ასევე ყურადღება მისაქცევი არის მექანიზმი მაკრატელი, რომელიც მარტივი წრიული მოძრაობით იშლება და სრულფასოვან ორსაწოლიან ადგილს გვაძლევს. რბილი ავეჯის ღრუბელი დროთა განმავლობაში დეფორმირდება, რას იყენებს ემბავუდი შემავსებელ მასალად? დეფორმაცია გამოწვეული არის დაბალი ხარისხის ღრუბელის გამო. ჩვენთან გამოყენებულია, რაღა თქმა უნდა, მაღალი ხარისხის ღრუბელი, რომელსაც ეწოდება პენა პოლიურეთანი. პენა პოლიურეთანი არის მაღალი ტექნოლოგიით დამუშავებული, უძლებს დიდ წონას და დროთა განმავლობაში დეფორმაციას არ განიცდის. ძალიან პოპულარულია რბილი ავეჯის ტყავით გაფორმება, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ ტყავი ძვირად ღირებული სიამოვნებაა. თქვენ რას თავაზობთ მყიდველს? გეთანხმებით, ნატურალური ტყავი ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნებაა. ამის ალტერნატივად ჩვენ მომხმარებელს ვთავაზობთ ტყავის შემცვლელს, რომელიც ხარისხით არაფრით არ ჩამოუვარდება ნატურალურ ტყავს, არის გამძლე და რაც გვაქვს კიდევ ერთი უპირატესობა, ეს არის ფერების დიდი არჩევანი. ასევე შეგვიძლია შევარჩიოთ სხვადასხვა ფაქტურაც. რბილ ავეჯს ვიყენებთ როგორც დასვენება კომფორტისთვის, ასევე საწოლ ფართადაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მისი სწორად შეძენა. თქვენი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად, რა თქმა უნდა, ადგილი უცვლელია ემბავუდი.